მოგესალმებათ, მეგობრებო, და დღეს ისევ და ისევ მე და გაბრიელი ვითამაშებთ Roblox Find the Pugs. გაბრიელ, მიესალმე ჩვენს მაყურებლებს. გამარჯობა, ჩემო ძმა კაცებო, როგორ ახარ? როგორ ახართ, მეგობრებო? გაბრიელი მართალია. დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს, რომელშიც ძაღლები უნდა იპოვო. ეს თამაში გაბრიელმა მაჩვენა, მე არ ვიცოდი. გაბრიელ მე ვარ ბეტმენი ბიჭი. მე გაბრიელია ბეტმენი ბიჭი, როგორც თვითონ თქვა, მაგრამ არა. ეხლა მე და გაბრიელი ჩვენ შევეჯიბრებით თუ 10 წუთში ვინ უფრო მეტ ძაღლს იპოვის. ხოლო ეს 10 წუთი კი დაიწყება, არ ვიცი რამდენ ხანში დაიწყება. წამოდი შუაში შევხვდეთ, გაბრიელ. შუაში მოდი. ეი, ეხლა კი ნუ იღებ, შუაში მოდი. ზუსტად შუაში. გაბრიელ, ეხლა ხუთამდე დავუთმე და დაიწყება. 1 2 მოიცა და ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ. სანამ დავიწყებთ, მეგობრებო, ჩვენ ქულები გვემატება იმაზე, თუ ვის უფრო მეტი ძაღლი ეყოლება და ვის უფრო ძნელი ასაღები ძაღლი ეყოლება. ჩვენ ქულებს აი ამაზე ვწერთ. მოიცადე. ვისაც უფრო მეტი ქულა ექნება, ის მოიგებს. 10 წუთი გვაქვს ჩვენ დრო. 1 2 3 დაიწყო. ეხლა წავედით, მეგობრებო, გაბრიელი თავისთვის იქ მიდის. მე ეხლა აქ მივდივარ, აქ ეს ძაღლი ავიღე, წავედი. უი! აქედან უნდა გადმოხტარიყავი, არა! ცუდი დაწყება მაქვს ძალიან. მე ხო ვარ. წეხან ცოტა ძაღლები კი ავიღე, მაგრამ გაბრიელს არ უთხრათ. წავიდეთ ეხლა, ეს პარკური გავიაროთ. გაბრიელმა არ უნდა გაიგოს, რომ აქ რაღაცები გავდივარ მე. თორე. რა არის ჯოკერა? ჯოკერა. კაი, აუ! ამ ჯოკერამ გადამაგდო. კაი, ჰარდობი. კაი, ეხლა მეგობრებო გავიდეთ აქეთ. წამოვიდეთ, წამოვიდეთ, წამოვიდეთ. ოპა. აი ამას გაველინი ზიზე. ო, ო. აი! წეხა რომ იმას დავაჭირე, გადამიყვანა ეხლა ჯოკერ ფაგ. ეხლა გადამიყვანა იქ, რომ ის ავიღო ჯოკერის ის ძაღლი რა. ეს ჯოკერის ძაღლი მე მგონი ძალიან რთული ასაღები იქნება. გაბრიელს ეხლა დაერხა. უკაცრავად ერთ წამ, მეგობრებო, დაგიბრუნდებით. ბოდიშით, მეგობრებო, შეფერხებისთვის, მაგრამ ეხლა კიდე წავედით. გაბრიელ, ეხლა ჩემი შეცდომის გამო გაბრიელმა უფრო მეტი რამ აიღო. მაგრამ მე მაინც დავეწევი, მე ასე მგონია. ეხლა ესენი უნდა გავიარო. ოპ. არა! ცოტა მაკლა და გავივლედი, ვაიმე. უკან გადმომაგდო, მეგობრებო. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ერთი ნახვა მოგვეცით, ორი უფრო სწორად. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ჩვენ ძალიან ბევრ ვიდეოს დავდებთ, ჩვენ ვიდეოებს ვდებთ, სანამ სანამ ძალიან ცნობილები არ გავხდებით. ამიტომ სიმართლე რომ გითხრა, სახალისოდ კი ვიღებთ, მაგრამ არა უშ. ეხლა უფრო უნდა ვიფიქრო ძაღლები მეტი როგორ ავიღო. გაბრიელი პარკურებზე არ მიდის, გაბრიელი უფრო მეტი ძაღლის ასაღებად მიდის, ვაიმე, ცოტა. ოპ, ოპ, კარგია. კარგია, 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 მართლაც კარგია. წავიდით. არა! მეგობრებო, ვაიმე, რა გავაკეთე, იცი? იმენა იქეთ გადავარდი. თუშ, თუშ. ეს იზი, აუ, ეს ძალიან ძნელია აქ გავსვლა, ძალიან სწრაფად სტრიალებს, მეგობრებო. აჰა, გავიარეთ. ესეც გავიაროთ. წესით იოლი იქნება. აა! What? ეს რა იყო, მეგობრებო? აი, ეს უკვე ვერ მივხვდი. გავიარე. არ გადავარდნილ ვარ? გამიჭედა! მაინც გავიარე, მეგობრებო! კიდე გავიარე! გავიარე კიდე, აპარა, მომილოცეთ, მეგობრებო! მომილოცეთ. ოპ, აქ. არა! იქ კიდე ერთი ვიპოვე, აბა ერთხელაც, მეგობრებო, შევეცდები გავლას. ვიცოდე ეს ნახო, აბა, ეს ძნელი იყო ასაღებად. რა ძნელია! ვაიმე, გაბრიელ? მე უკვე. წოვედი. უკვე დავამუღამე ამების გავლა. რა ხდება? არა, კაი, ერთხელაც ვცადოთ. კაი, ეხლა წავედი აქეთ, მოვედით. აქ იქნება. აქ კაი, აქ არაფერი არა. ოპაც, ვიპოვეთ რაღაც. მოიცა და მე ვნახოთ რამდენი მაქვს. აი აქ რაღაც შეფერხება, მაგრამ კაი, არა უშავს. ბოლოს მაინც დავითვალოთ. იმის გაკეთება ძალიან დიდი ხანი მომუნდები იმის გაკეთებას. ახლა წავიდეთ. აუ, ძალიან მაინტერესებდა რა იყო, მაგრამ არა უშავს. ჰოპ. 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 ის რა იყო, ვერ ვხვდი. ის იმას შემდეგში ვნახავთ. აი, ეგ უკვე რაღაცა ვიპოვე. გაბრიელ რა კაი ის ვიპოვე, იცი? მეგობრებო, აი ამ თამაშის შემქმნელებიც ძალიან რა დებილი ვარ იქ როგორ ჩავარდი. ამ თამაშის შემქმნელებიც ახლები არიან, რადგან 5 კაცი არა, 5 არა, ცოტა ხალხი თამაშობს, სადღაც 10 კაცი თამაშობს და ამიტომაც ახალი შემქმნელები არიან, ჩემი აზრით. კი, კარგი თამაშია, არც ვიცი რატო თამაშობენ ასე ცოტა, მაგრამ ვაუ, ესეთები ნერვებს მიშლის. აუ, ესაა ძნელი, რომ უკან განვეყავ ხარ. წავედით. ოპ. ოპ. აქ რაღაც დავინახე. მართალიც ყოფილ ვარ. ეს არა იყო? ეს რაღაც ისაა. წეხან აქ ვიყავი, ხო? კი. აი მეგობრებო, გაბრიელი ჩემი აზრით იგებს. ძალიან ბოტურად გავდივარ ეხლა. გადახტომა ხო შემიძლია? ჰო! გადავხტი და ეგრევე ავიღე ძმა. წავედი. ვი! აი ამ პარკურსაც გავილი. გაბრიელი არ ამოხოდილი პარკურებში. პარკურებს ვერ გადის, სიმართლე რომ გითხრათ. მოიცადე ძმა, იქ რა მომივიდა. უბრალოდ წინ მივდიოდი, ან მოუკვდი. აიცადე, აჰა, ეხლა გამივითვალისწინებ ამ ყველაფერს. არა! ოუ, ძალიან ძნელი. კაი, ჯერ უფრო იოლებს გავივლინ. აი, აქ ხო გავივლი. და აქედან აქეთ წამოვალ, წავედი. აქ მომავალ, ამ გასაღებს ავიღებ, წავალ. გამოვალ, აქ წავალ. გაბრიელი აქაა? თუ ის არც იყო გაბრიელი, არ ვიცი. ოპ! ავიღე. არ ჩამეთვალა. ეს რა იყო მეგობრებო? შუაში, იმე, შიგნით გავძვერი და რაღაც უნდა ვიპოვო, რომ ის გამდრია. კაი, ახლა მეგობრებო, ამაზე ვიმუშავებ. გაბრიელ გამოიხედე სად ვარ. გაბრიელ. უბრალოდ დავინახე რაღაცა და აი ეს რო გავიარო ჩემი აზრით რაღაც ძალიან ძნელ იმას ავიღებ და ამით შეიძლება მოვიგო. მაგრამ დრო ბევრი არა გვაქვს დარჩენილი. არა! გავიდა ძმა 10 წუთი. არ გასულა ჯერ. აგე ვიდეო ხომ აქ გადაღებული. არა, მალე კი არა. მე 10 წუთი როცა ვთქვი, მაგ დროს რამ უკვე გასული იყო 2 წუთი იყო მაგ დროს გასული. საბა, ახე 10 წუთი გავახლა. აქედან სად უნდა წავიდე? 10 წუთი გავა საბა. ჯერ არაა გასული რაც მთავარია. მე ვხვდი სადაც მისასვლელი. შეხედე რამდენი ხანია. ვაიმე ბიჭო. რა ძნელ პარკურს გავდივარ? ნიტო, შენ იცოდე არა. მალე გავამეგობრებო, 2 წუთში უკვე 10 წუთი გასული იქნება. იმიტომ რომ რო დავიწყე, რო ვთქვი უკვე 10 წუთი გავა მეთქი მაგ დროს. კაი. რას ვიღებ ნეტა ბოლოში? აუ, მეგობრებო, ძალიან ძნელია, რო არ მოგატყუოთ, ასეთი ძნელი პარკური მე მგონი არასოდეს არ გამივლია. პირველი, ვაიმე, ჩამოვარდი ბიჭო, აუ, ეხლა იმენა ნერვები მეშლება მეგობრებო. აა! რატო გადავარდი? აი, იაუ, what the? ერთ წუთში გავა. კაი, მეგობრებო, ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი. მთლიანი ძალები მოვიკრიფო ამისთვის. ჯოკერის ვიღაცები ავიდნენ. იმან ვიღაც ძალიან კარგი. აი ხო არა, მეგობრებო. ვაიმე, უნდა ვიჩქარო. მეგობრებო. ეს იზია, მაგრამ აი აქ. ოპა, 30 წამში გავა. 30 წამში? ხო ისე. უფრო მალე დაჟე. დამატებას არა ვარ. დამატებას კი არა, ერთხელაც რო ჩავარდები 30 წამი. ვაიმე? არა! ბოლო შანსია, სო. დამორჩა. ხო. ეხლა რომ მოვკვდე მეგობრებო. აი ამ იმას. მთლიანი ძალები. გაბრიელ მოდი სპაუნთან, მოვკვდი. იცოდე, აქედან როგორ გამოვიდე? მეგობრებო, აჰა. კაი, მოდი გაბრიელ. იმან რესპაუნ, აჰა. ეხლა მეგობრებო, დაუთვალიეროთ აბა მე რამდენი. ჯერ ეხლა შენი დაითვალე რამდენი გაქვს. მე მაგ ვიცი უკვე მომიჩენი რამდენი დათვლა არც გჭირდება ეგ. მეგობრებო, მე უფრო მეტი მაქვს ნაპოვნი. 15 მაქვს ნაპოვნი. რამდენი? აი 15 მაქვს. გაბრიელს მეგობრებო 14 აქვს ნაპოვნი. აუ, თავიდანვე მაგრამ მოიცადე. მაგრამ გაბრიელმა იმაში მომიგო. ანუ რა, მოვიგე ძმა. არ მოგიგია. შენ ამაში მომიგე, ნიჩია დამთავრდა. ნიჩია. ციფრები ნახე ძმა. ციფრები ყველა ნახე. მე 15. კაი მეგობრებო, როგორც გადაწყდა, ნიჩია დამთავრდა, მეგობრებო მოიგო. არა უშავს არც ერთი არ დავჩით გულდაწყვეტილები. გულდაწყვეტილები არავინ არ დაურჩენილ ვართ. არ დაურჩენილ ვართ არავინ გულდაწყვეტილი. ეხლა მეგობრებო, აი ამასაც გავივლი. არ, კაი მეგობრებო, მოდი გაბრიელ სპაუნთან. მეგობრებო, აი მოიცადე ერთ წამ გაბრიელ. გაჩერდი. მეგობრებო, აი ამით მოდი აქეთ, აქ მოდი. მოდი ბეჭო, დისკო კი არა. მეგობრებო, აი ამით კი ჩვენი ვიდეო მთავრდება. სამწუხაროდ ვერც მე ვერ მოვიგე და ვერც გაბრიელმა. ნახვამდის ახლა დაგემშვიდობებით და კარგად. Peace out. დაიმშვიდობე გაბრიელ. კარგად მეგობრებო, აღარ მოარ ახლოში. ეს არის მოსვლა. Peace out როგორც თქვით. Bye.